იყო ჟამი, როდესაც თეოდორიტე კვირელი მონანიების შემდეგ ჭეშმარიტად სახელოვანი ღვთისმეტყველი დიდად თანაუგრძნობდა ნესტორს, თუმცა ამას აშკარად არ განაცხადებდა, ვინაიდან გარეგნულად ერთ ჰიპოსტასობის აღსარებას ინარჩუნებდა და როგორც ნამდვილი ფარულ ნესტორიანელი თავისი ცთომილების წრფელი აღიარების სანაცვლოდ იქით ადანაშაულებდა წმინდა კირილეს ერესში. მოусმინოთ თუ რას წერს თეოდორიტე კვირელი იოანე ანტიოქიელს წმინდა კირილე ალექსანდრიელის სახელგანთქმული ანათემატიზმების შესახებ. დიდად დამწუხდი, რაჟამს წავიკითხე ანათემატიზმები, რომლების გამო გვიგზავნე რა ჩვენით, რომ წერილობი წარმოგვეჩინა, ხოლო დამწუხდი იმიტომ, რომ კაცი, ვისაც წყემსობა ხვდა წილად და ვისაც ესოდენის სამწყსო ერწმუნა, რათა განეკურნა მას უძლურებანი ცხოვრებისა, იგულისხმება წმინდა კირილეს მღვდელმთავრობა ალექსანდრიელთან მიმართ. ერთი მხრივ თვით არის სნეული და ძალიან მძიმედ, მეორე მხრივ კი იმას ცდილობს, რომ ამ ავადმყოფობით დაასნებოვნოს ფარა, ველურ ხეცებზე უბოროტესად წარმართავს რა მისგან დამწყსილებს. როგორც ცნობილია, თეოდორიტესგან წერილობით ჩამოყალიბებულ 12 დამხობას წმინდა კირილემ 12 უკუ დამხობით უპასუხა, რამაც მრავალი მცდარი გაგება აღმოფხვრა თვით თეოდორიტესშიც. განამზადა რა ეს უკანასკნელი თავისსავე დამხობათა შესაჩვენებლად. შედარება წმინდა ეფრემციე. თეოდორიტეს მიერვე შეიჩვენენეს 12 იგნით ავნი, რომელ აღეწერნეს მას წინააღსადგომელად ღმერთ შემოსილისა კვირილესსა. თუმცა მანამდე იგივე თეოდორიტე შეუპოვრად ეწინააღმდეგებოდა წმინდა კირილე ალექსანდრიელს, სწორედ ფარულ ნესტორიანული, ესე იგი გამოთქმითაც ერთ ჰიპოსტასური, შინაგანად და არსობრივად კი ორ ჰიპოსტასური მოტივაციებით, ვინაიდან მკვეთრად მიჯნავდა ღმერთ სიტყვისგან, ძეღმერთის ჰიპოსტასისგან, მონის ხატს, ნესტორიანთათვის იმავე კაც იესოს და ორი ჰიპოსტასის ხსენების გარეშე აშკარად ორ ჰიპოსტასურ მსჯელობას წარმოგვიდგენდა. ამის მიზეზი იყო მხოლოდ ის, რომ თეოდორიტეც ნესტორისე პირდაპირი მნიშვნელობით იგებდა მაცხოვრის სიტყვებს ძის უმეცრების შესახებ და მიუხედავად იმისა, რომ იგივე თეოდორიტე ერთი მხრივ სავსებით მართებულად გამორიცხავდა ღმერთ სიტყვაში როგორც მამისეულ სიბრძნეში რაიმე სახის რეალური უმეცრების არსებობას, მეორე მხრივ ნაცვლად იმისა, რომ მართლმადიდებელ ღვთისმეტყველთაებად უმეცრების ქონაც მხოლოდ და მხოლოდ იმავე ძეღმერთისადმი, ესე იგი იმავე მხოლო ჰიპოსტასისადმი დაეკავშირებინა, ოღონ ოდენ პირობითი, გადატანითი და არანაირად პირდაპირი გაგებით. გადატანითი. როგორც უკვე რამდენიმე გზის აღნიშნული გვაქვს და როგორც ქვემოთაც კვლავ და კვლავ იქნება წარმოჩენილი, პირობითი ანუ გადატანითი გაგებით უმეცრების დაკავშირება ძეღმერთისადმი, ისევე როგორც ცოდვისა და წყევლისა, მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ მაცხოვარმა ჭეშმარიტად მიიღო უმეცრებას დაქვემდებარებული, ანუ უმეცრებითი კაცობრივი ბუნება. თუმცა რადგან ხსენებული კაცობრივი ბუნება არსობრივ სიბრძნესთან, ჰიპოსტასური შეერთების შედეგად, ყისვე გამდიდრდა ყველაფრის ცოდნით, ძეღმერთის ჰიპოსტასი ყველგან და ყველა გაგებით, აღნიშნული შეერთების კვალობაზე კაცობრივადაც და არა მხოლოდ ღვთაებითად, ოდენ რეალურ, ანუ ჭეშმარიტ ცოდნას ავლენდა და არანაირად რაიმეს რეალურ, ანუ ნამდვილ არცოდნას. დიახ, ნაცვლად ამისა იგი თეოდორიტე შეზღუდული ცოდნის მატარებელ, ანუ უმეცრების მქონე ძეს, ცალკე ჰიპოსტასად, კერძოდ ადამიან ჰიპოსტასად და არა ძეღმერთად გამოყოფთა, რომლის აღნიშვნელადაც აშკარად ჰიპოსტასური გაგებით მოუხმობდა პავლე მოციქულისეულ სინტაგმას მონის ხატი. მონის ხატი. პავლე მოციქულთან და მართლმადიდებელ მამებთან აღნიშნული სინტაგმა ოდენ კაცობრიულ ბუნებას ნიშნავს და არანაირად კაცობრიულ ჰიპოსტასს. მოვისმინოთ თვით თეოდორიტეს სიტყვები. ხოლო როგორ იქნებოდა წოდებული სიბრძნეთ უმეცრების ვნების მქონე? როგორღა იქნებოდა ჭეშმარიტება მისგან ნათქვამი, რომ ჰქონდა მას ყოველივე მამისეული, თუ კი არ ექნებოდა მამის ცოდნა, ვინაიდან თქვა, რომ მხოლოდ მამა იყო მცოდნე იმ დღისა? როგორღა იქნებოდა იგი მშობლის უცვალებელი ხატი, თუ არ ექნებოდა მშობლის ყოველივე? არამედ აქვს მას, ღმერთ სიტყვას, მამისეული ცოდნა, როგორც უცვალებელ ხატს. მაშასადამე, არათუ ღმერთ სიტყვისაა უმეცრება, არამედ მონის ხატისა, რომელიც იმდენის მცოდნე იყო შესაბამის ჟამს, რამდენსაც შთამკვიდრებული ღვთაება განუცხადებდა მას. ეს უნდა ითქვას აგრეთვე ყველა სხვა მსგავს შემთხვევას. როგორც უმკვეთრესად ჩანს, თეოდორიტესთვის ცალკე დგას ღმერთის სიტყვა, ანუ ჰიპოსტასი და ცალკე მონის ხატი, ანუ ერთი შეხედვით ადამიანური ბუნება, როგორც ეს პავლე მოციქულთანაა. მაგრამ სინამდვილეში თეოდორიტესთვის უთუოდ ადამიან ჰიპოსტასი, რომელსაც განუკუთვნებს იგი შეზღუდულ ცოდნას და რომელსაც მიიჩნევს მარკოზის სახარებაში ნახსენებ ძედ. შესაბამისად, მიუხედავად ყოვლითურთი დაფარვისა,
ორძეობა თეოდორიტეს ზემორი მსჯელობაში სრულიად თვალსაჩინოა. ვინაიდან ერთი მხრივ კაფიოდ უთითებს იგი მამის ძეს, ყოვლის ცოდნას. მეორე მხრივ კი უმეცრების მქონეს, ანუ მონის ხატს, რომელიც მისი თქმით იმდენად ფლობდა ცოდნას, რამდენადაც ზეღმერთის ყოვლისცოდნე ჰიპოსტასი ღმრთეებითად განუცხადებდა მას. წმინდა კირილემ, რა თქმა უნდა, მყისვე განჭვრიტა თეოდორიტეს მსჯელობის შინაგანი ორჰიპოსტასობა და ხაზგასმით აღნიშნა. უმჯობესი გამოჩნდებოდა და ბევრად უფრო კეთილსწავლულებითიც, რომ კაცობრივი გამონათქვამები მიკუთვნებოდა არა სხვა პირს, უფრო განცალკევებულად მოაზრებულსა და ძისგან გამიჯნულს მონის ხატს. როგორც ჩვევიათ მათ საუბარი, არამედ უმალ განკუთვნოდა ისინი კაცობრივი გამონათქვამები მისი ადამიანობის საზომებს. ვინაიდან მართებული იქნებოდა, რომ ორივე სახის გამონათქვამთა შორის ჰქონოდა წიაღსვლა მას, ვიც ერთდროულად ღმერთიცაა და კაციც. მიკვირს კი, თუ ერთი მხრივ, როგორ პირფერობს ესეც, თეოდორიტეც, იმის აღსარებლობას, რომ ერთია ქრისტე, იგივე, ცხადია ღმერთიც და ადამიანიც. ხოლო მეორე მხრივ, როგორ აძლევს დავიწყებას იმ ყოველივეს, რაც ვფიქრობ, კარგად აქვს შეთვისებული. კვლავ განყოფს რა ორად ერთს, ვინაიდან ერთი მხრივ წარმოგვიჩენს მაცხოვრისგან თქმულ სიტყვას, ხოლო იმ დღისა თუ ჟამის შესახებ არავინ იცის, არც სათა ანგელოზებმა, არც ძემ, თუ არა მამა. შემდეგ კი ამტკიცებს, რომ სიბძნეა მამისგან შობილი სიტყვა და ყოველთა სამომავლოთა ცოდნე. ამრიგად, ფუნდამენტური დებულებაა, რომ ჰიპოსტასი განკაცებულობაშიც იგივეა, რაც განკაცებამდე. ანუ რომ ერთი და იგივე იესო ქრისტე, ძე ღვთისა და იგივე ძე კაცისა, ჰგიეს ყველგან და ყოველთვის. შესაბამისად, ყოველივე, რაც ქრისტეს შესახებაა თქმული, საღვთოს და კაცობრივიც. სწორედ ამ ერთ და მხოლოდ ჰიპოსტასის ეკუთვნის და არა ისე, რომ ერთნის საღვთონი ძე ღმერთს ხატყოფდეს. მეორენი კი კაცობრივი ადამიან ჰიპოსტასის. მარკოზის სახარების სიტყვებიც, რომ არ იცის არც ძემ, სწორედ ამავე ღმერთ ჰიპოსტასის, ძე ღმერთს მიემართება და არანაირად რომელიმე სხვას. ესაა ის უმტკიცესი და ყოვლის განსაზღვრელი საფუძველი, რომელზეც უნდა დაესაძირკვლებინა თავისი მსჯელობა მაცხოვრის ეგრეთ წოდებული უმეცრების შესახებ თეოდორიტეს, რომ თავიდან აეცილებინა ორჰიპოსტასობა. შემდეგ კი ამ საფუძვლიდან გამომდინარე, იმის კვლევა შესდგომოდა თუ რა გაგებით, რა აზრით მიემართებოდა ესა თუ ის ადამიანური გამონათქვამი განკაცებულ ძე ღმერთს. ყველა მათგანი პირდაპირი მნიშვნელობით უნდა ყოფილიყო ჩვენგან აღქმული. თუ ნაწილი გადატანითი, ანუ არაპირდაპირი, ფიგურალური აზრით აღგვექვა. ნაწილი კი უთუოდ და მხოლოდ პირდაპირი, ანუ ჭეშმარიტი გაგებით. მაგრამ თეოდორიტეს მსჯელობაში ეს ასე არ მოხდა. მისი საღვთისმეტყველო ძიებანი მაცხოვრის კაცობრივი უმეცრების შესახებ აქეთკენ არ წარმართულა. რატომ? რამ დააბრკოლა იგი? ერთადერთმა გარემოებამ. მარკოზის სახარების ზემორი სიტყვათა პირდაპირი მნიშვნელობით აღქმამ და შესაბამისად იმის დაჯერებამ, რომ მეორედ მოსვლა კაცობრივად ნამდვილად არ იცის არც ძემ. ჩადორა ამ სიტყვებში თეოდორიტე, როგორც ვთქვით, სწორედ პირდაპირი გაგება, კერძოდ ის, რომ აქ თითქოს საუბარია ძის რეალურ, ანუ ჰიპოსტასში გამოვლენილ უმეცრებაზე, ანუ დაუშვარა მან, რომ მარკოზის სახარებაში ნახსენებმა ძემ მართლა არ იცის მეორედ მოსვლის დღე, აღნიშნული დაშვების შემდეგ იგი შეუდგა არა იმაზე დაფიქრებას, იყო თუ არა მარკოზის სახარების სიტყვებში ნაგულისხმევი მართლაც რეალური უმეცრება, ან თუ უკეთ, იყო თუ არა შესაძლებლობა იმისა, რომ ძის უმეცრება მახარებლისგან შემოტანილი ყოფილიყო რაიმე სხვა აზრით, კერძოდ გადატანითი მნიშვნელობით, არამედ იმაზე, თუ ვინ უნდა ყოფილიყო ის ძე, რომელიც ნამდვილად უმეცარი იქნებოდა განკითხვის დღისა, ვინაიდან მისთვის, რა თქმა უნდა, აშკარა იყო, რომ თავად ძე ღმერთს, ანუ ღმერთ ჰიპოსტასს, ვერანაირად ვერ დაუკავშირდებოდა რაიმე სახის რეალური უმეცრება. ამრიგად, იმის დადგენისას, თუ ვინ უნდა ყოფილიყო ის ძე, ვინც ჭეშმარიტად არ იცის მეორედ მოსვლის დღე, თეოდორიტემ ერთი მხრივ, როგორც აღნიშნავდით, მართებულად გამორიცხა რაიმე სახის რეალური, ანუ ნამდვილი უმეცრების დაკავშირება საკუთრივ ძე ღმერთთან, როგორ შეიძლებოდა, რომ არსობრივ სიბრძნეს, განკაცებამდელს თუ განკაცებულს ჰიპოსტასურად რაიმე არ ცოდნოდა? ამასთან მეორე მხრივ ნაცვლად იმისა, რომ მარკოზის სახარების სიტყვები არაპირდაპირი, ანუ გადატანითი, ფიგურალური მნიშვნელობით გაეგო, უკიდურესი ცდომილებისკენ მიდრკა და თუმცა აშკარად არა, მაგრამ შეფარულად და შენიღბულად ძე ღმერთისგან განსხვავებული მეორე ჰიპოსტასის, კერძოდ უმეცრების დატევნის შემძლე, ადამიან ჰიპოსტასის არსებობა დაუშვა. მაშინ როცა კვლავ აღნიშნავ, საეკლესიო სწავლების კვალობაზე თეოდორიტე ყოველ მიზეზს გარეშე მოვალე იყო, რომ მას სრულიად დაუეჭვებლად და ნებისმიერი სახის შემდგომ ძიებათა წინსწრებ საძირკვლად ცოდნას და არ ცოდნას დაეკავშირებინა მხოლოდ მარტოოდენ ერთი ჰიპოსტასისადმი, განკაცებული ძე ღმერთისადმი, მამის არსობრივი სიბრძნისადმი, იესო ქრისტესადმი.
თუმცა არა ერთნაირი აზრით, არა ერთნაირი აღქმულობით. მაშა სადამე ცოდნაც და არ ცოდნაც უკავშირდება მხოლოდ და მარტოოდენ ერთ ჰიპოსტას, ერთ ძეს, რის გამოც ჩვენს ნებისმიერ მსჯელობაში მაცხოვრის შესახებ სწორედ ამ ურყევზე ურყევი ერთ ჰიპოსტასობიდან უნდა გამოვდიოდეთ. რაც მხოლოდ იმას ნიშნავს, რომ როდესაც რაღაც გამონათქვამი, რაღაც უწყება მაცხოვრის ერთ ჰიპოსტასობის გააზრებაში ჩვენი განუსწავლელი გონებისთვის საღვთისმეტყველო გაუცნობიერებლობის გამო პრობლემას ქმნის, ორ ჰიპოსტასობისკენ კი არ უნდა მივდრკეთ, არამედ ერთ ჰიპოსტასობაში რაიმე სახის დაეჭვების აბსოლუტური გამორიცხვით ფიქრადაც არ გავლებით საკუთრივ მოცემული გამონათქვამის რაობას უნდა ჩავუკვირდეთ. უკეთ აღნიშნული გამონათქვამის ზედმიწევნითი საეკლესიო განმარტება უნდა გამოვიძიოთ და შევიმეცნოთ, თუ რა აზრი დევს ხსენებულ გამონათქვამში. პირდაპირი გაგებითაა იგი აღსაქმელი თუ ოდენ გადატანითი მნიშვნელობით. დიახ, ვინაიდან საეკლესიო დოგმატური სწავლებით მაცხოვრისადმი კაცობრიად თქმულნი ყველა შემთხვევაში ერთნაირი გაგებისანი არანაირად არ არიან. იმდენად, რამდენადაც ზოგი მათგანი აბსოლუტურად პირდაპირი მნიშვნელობის მატარებელია, ზოგი კი ოდენ გადატანითის, ფიგურალურის, პირობითის. შესაბამისად, წინ და წინ თუ არ გავარკვიეთ რაობა ამა თუ იმ კონკრეტული გამონათქვამისა, ფიგურალურად, ანუ პირობითად უნდა იყოს აღქმული იგი თუ ჭეშმარიტი, ანუ პირდაპირი აზრით. მართებულ დაწვნას ვერასოდეს გამოვიტანთ. ვინაიდან შეიძლება ისე მოხდეს, რომ პირდაპირი გაგებით ნაუწყებნი პირობით ნათქვამებად გავიგოთ, ხოლო პირუკ გადატანითი მნიშვნელობით აღსაქმელნი პირდაპირი გააზრების მქონე უწყებებად შევრაცხოთ და ამგვარი ცდომილების შედეგად იმგვარსავე წარსაწმენდელს მივეცეთ, როგორცაც ნესტორიანულ, ადოპტიანისტურ, თემისტიანური განუსჯელობა.